ჩინეთში ქალაქ ემეიშანში უშუ კუნგფუს მერვე მსოფლიო ჩემპიონატზე ფოთელმა სპორტსმენებმა საბა გოგიამ და სოფო აფხაზავამ წარმატებით იასპარეზეს და მსოფლიო ჩემპიონის ტიტული მოიპოვეს. ჩემპიონატზე 50 ქვეყნის 5000-მდე სპორტსმენი მონაწილეობდა, მათ შორის საქართველოს უშუს ეროვნული ნაკრების 11 წევრი. ქალაქ ფოთის მერი მოადგილესთან ერთად გამარჯვებულებს შეხვდა, მათ წარმატება მიულოცა და მწვრთნელს ვასილ დუნდუას დაუღალავი შრომისთვის მადლობა გადაუხადა. მდინარე წყლის 14-დან 18 ივნისის ჩათვლით ჩინეთში, ქალაქ ემეიშანში ჩატარდა რიგით მერვე მსოფლიო ჩემპიონატი ტრადიციულ უშუ კუნგფუში, სადაც მონაწილეობა ღებულობდა 58 ქვეყნის 5000-მდე სპორტსმენი. ამ სპორტსმენებიდან ასევე მონაწილეობა მიიღო საქართველოს უშუს ეროვნულ ფედერაციამ და დადენ ძალიან სასურველი შედეგი, 8 ოქრო. აი, არის ბრინჯაოს მედლები, არის ვერცხლის მედლები. ამას ძალიან გაგვახარა. მათ ყველანაირად შეეცადნენ, მაქსიმუმი ჩადგნენ და ასახელენ ჩვენი საქართველო. ჩინეთში ჩატარდა მსოფლიო ჩემპიონატი უშუში, სადაც მონაწილეობა და ჩვენი ქალაქის ორი სპორტსმენი, სოფიო ფხაზავა და საბა გოგია, მათ იასპარეზეს საკმაო წარმატებით, გახდნენ მსოფლიო ჩემპიონები. მინდა მიულოცო მათ პირად მწვრთნელს ვასილ დუნდუას ეს წარმატება, ასევე სკოლის მენეჯერს ზაზა ქოიავას და მთელ ქალაქს. მინდა აღვნიშნო, რომ უშუ ქალაქ ფოთში გახლავთ საკმაოდ პოპულარული სპორტის სახეობა და ამავე დროს საკმაოდ შედეგიანი. მინდა ვუსურო მთელ სკოლას წარმატებები შემდეგი წლის განმავლობაში. მე ვიყავი ჩინეთში მსოფლიო ჩემპიონატზე ემეიშენში, ორ კატეგორიაში გამოდიოდი და ავიღე 2 ოქროს მედალი და ვარ ძალიან გახარებული. მადლობა სულხთი ქალაქ ფოთის მერიას. მე ვიყავი წასული ჩინეთში, ქალაქ ემეიშანში. ტარდებოდა მსოფლიო ჩემპიონატი. იყო 58 ქალაქი ჩამოსული, 5000-მდე სპორტსმენი. მე გამოდიოდი ორ კატეგორიაში. ავიღე 2 ოქროს მედალი და ძალიან მამაყობრო გავახარე ჩემი საქართველო. მერმა ჩემპიონებს სიგელები და სიმბოლური საჩუქრები გადასცა. აღსანიშნავია, რომ ფოთელი სპორტსმენები ამჟამად თბილისში უშუ კუნგფუს კლუბში გადიან წვრთნებს.